უნდა მომიტევოთ. მაგრამ მე არ მსურს იმპერატორობა. ეს ჩემი საქმე არ არის. არც არავის მართვა მინდა და არც არავის დაპყრობა. მე მსურს ყველას დავეხმარო. ებრაელს, შავკანიანს, თეთრკანიანს. ჩვენ ყველას მსურს რომ ერთმანეთს დავეხმაროთ. ეს ხომ ადამიანური სურვილია. ჩვენ ერთმანეთის ბედნიერებისთვის უნდა ვიარსებოთ და არა სიძულვილისთვის. ერთმანეთი არ უნდა შევიძულოთ. ამ სამყაროში ადგილი ყველასება. კეთილი დედამიწა დიდარია და მას შეუძლია ყველა საჩუქრს სიცოცხლე. ჩვენ კი გზას ავწვდით. სიხარბემ ადამიანებს სული მოუწამლა. სიძულვილს ბარიკადები ააგებინა და ყველანი სისხლიან გზაზე დაგვაყენა. ჩვენ განვალვითარეთ ტექნიკა, მაგრამ საკუთარი თავი დავაკანინეთ. სოდნამ და წინსვლამ ცინიზმი შევძინა. ჭკუამ კი გული გაგვიქვალა. ჩვენ ბევრს ვფიქრობთ, მაგრამ არაფერს ვგრძნობთ. ტექნიკაზე მეტად ადამიანურობა გვჭირდება. ჭკუაზე მეტად კი სიკეთე და კეთილშობილება. ამის გარეშე ცხოვრება უაზრობა. თვითმფრინავმა და რადიომ ყველა დაგვაახლოვა, მაგრამ ამ გამოგონებამ სიკეთე დაგვავისხა. ახლა ჩემი ხმა მილიონობით ადამიანს ესმის. მილიონობით დაჩაგრულ კაცს, ქალს თუ ბავშვს. ისინი მსხვერპლი არიან სისტემისა, რომელიც ადამიანს მექანიზმად აქცევს და უდანაშაულო ხალხს ციხეში აფრთხებს. ვისაც ჩემი სიტყვა ესმის, ხო, ნუ დაკარგავს იმედს. ჩვენი დანიშვა იმ ადამიანების სიხარბემ და სასტიკემ გამოიწვია, ვინც პროგრესის წინააღმდეგ იბრძვის. ადამიანების სიძულვილი გაქრება. დიქტატორები წავლენ და ძალაუფლება ხალხს დაუბრუნდება, ვიდრე კაცობრიობა ცოცხლობს, თავისუფლება არ მოკვდება. ჯარისკაცებო, ნუ დაემორჩილებით მათ, ვინც უგუნურ მონებად გაქციათ, ნუ დაკარგავთ აზრს და გრძნობას, ნუ შეგეშინდებათ მისი, ვინც არაადამიანურად გეპყრობათ. ნუ შესწირავთ თავს ამ მექანიკურ ტვინისა და გულის მქონე ადამიანებს. თქვენ მანქანები არ ახართ, პირუტყვები არ ახართ, თქვენ ადამიანები ხართ. თქვენ გაქვთ გონება და სიყვარულის უნარი, ნუ დავით შეიძულებთ. ჯარისკაცებო, ნუ იბრძოლებთ მონობისთვის, იბრძოლებთ თავისუფლების დასაცავად. წმინდა ლუკას უთქვამს, ღმერთის სამეფო ადამიანია. ეს რომელიმე ერთ ადამიანზე ან თუნდაც რამდენიმე ადამიანზე არ თქმულა. ეს ყველა ადამიანზე ითქვა. თქვენზე ითქვა. თქვენ ადამიანებს შეგწევთ ძალა, შექმნათ მანქანები, შექმნათ ბედნიერება. თქვენ ადამიანებს შეგწევთ ძალა, შექმნათ თავისუფალი და ბედნიერი ცხოვრება. და დააქციოთ იგი ჩვენი ერთ თავგადასავლად. დემოკრატიის სახელით გთხოვთ, გამოიყენეთ ეს ძალა. მოდით გავერთიანდეთ და ვიბრძოლოთ ახალი მსოფლიოს შესაქმნელად. შევქმნათ სამყარო, რომელიც ადამიანს შრომის შესაძლებლობას მისცემს, ახალგაზრდობას მომავალ შეუქმნის, ხანდაზმულებს კი მშვიდად ცხოვრების საშუალებას. თქვენ ამას მივდებოდნენ, მაგრამ მოგატყუეს. ისინი ვერასოდეს ვერ შეგისრულებდნენ ამ დაპირებას. დიქტატორები თვითონ თავისუფალნი არიან, მაგრამ ხალხს იმონებენ. მოდით ვიბრძოლოთ ამ დაპირების შესასრულებლად, ვიბრძოლოთ მსოფლიოს გასათავისუფლებლად, ეროვნული ბარიერების დასანგრევად, დავივიწყოთ სიხარბე, სიძულვილი და შეუწყნარებლობა. მოდით ვიბრძოლოთ ისეთი მსოფლიოსთვის, სადაც მეცნიერება და პროგრესი ყველას ბედნიერებას მიანიჭებს. ჯარისკაცებო, მოგმართავთ დემოკრატიის სახელით, გავერთიანდეთ.